Demetre Tavdadebulis, Shvid Nomershi, Mdebare, Kulturuli Memkvidreobis, Tsegli, 29 წლის სარგებლობაში შეპესე ზუკას გადაეცა. ხელშეკრულება ბაჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოსა და შეპესეს შორის დღეს გაფორმდა. Სამომავლოდ შენობაში კაფე უნდა გაიხსნას, კომპანიამ კი ნაგებობის სარეკონსტრუქციო სამუშაოები ისე უნდა ჩაატაროს, რომ ძეგლის ავთენტურობა შეინარჩუნოს. Ratom გაასხვისა სააგენტომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი მირანდა ჩარკვიანი ამბობს, რომ შენობის მოვლა პატრონობა დიდ თანხებთან იყო დაკავშირებული ამ ნაბიჯით კი რეგიონის ბიუჯეტში დამატებით წლიურად 70,000 ლარი შევა. Ფიქრობ, რომ კონტრაქტი, რომელიც დღეს გავაფორმეთ, არის სააგენტოსა და ბიზნესის წარმატებული თანამშრომლობის შედეგი, რადგან შენობის რეაბილიტაცია განხორციელდება არა საბიუჯეტო თანხების ხარჯზე, არამედ კერძო ინვესტიციით. მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს კომპანიამ შენობის რეაბილიტაციისთვის. რეაბილიტაცია უნდა განხორციელდეს სააგენტოსთან შეთანხმებული პროექტის საფუძველზე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის შესახებ კანონმდებლობის შესაბამისად. ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. აუქციონის პირობები თანახმად გეგმავთ არანაკლებ 1 მილიონი ლარის ინვესტირებას. მიმდინარეობს ამ ეტაპზე პროექტის დამუშავება და ზაფხულის სეზონისათვის გეგმავთ ევროპული დონის კაფე-ბარის გახსნას ღია ვერანდით.